ლუგარის ეგრეთ წოდებული ლუგარის ლაბორატორია, ანუ ლუგარის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევითი ცენტრი არის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის შემადგენელი ნაწილი, ანუ მისი ლაბორატორიული ნაწილი. ლუგარის ცენტრი წარმოადგენს ქვეყნის ბიოლოგიური უსაფრთხოების ერთ-ერთ მთავარ შემადგენელ კომპონენტს და მას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ვიტყოდი პირდაპირ, ეს არის ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, როგორც ქვეყნის ყველაზე მთავარმა პოლიტიკურმა პარტნიორმა აუშენა ქვეყანას და შექმნა ქვეყანაში ეგრეთ წოდებული ლაბორატორიული ზედამხედველობის სისტემა. ლუგარის ცენტრი არ არის მხოლოდ ერთი ლაბორატორია. ის გახლავთ ნაწილი ქვეყნის ლაბორატორიული ზედამხედველობის სისტემისა, სადაც შედის 22 ლაბორატორია, სხვადასხვა მასშტაბის და სხვადასხვა ზომის. 12 არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვეშ და 10 დაავადებათა კონტროლის ცენტრის ნაწილია და ამ 22 ლაბორატორიის რეფერალური ლაბორატორია, ანუ მთავარი არის ლუგარი, რომელიც არის ბიოუსაფრთხოების მესამე დონის ლაბორატორია ქვეყანაში ერთადერთი და ასევე რეგიონშიც დიდი ხანი იყო ერთადერთი და იქ გახლავთ ასევე ძალიან ბევრი ლაბორატორიები და განყოფილებები, რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა საკითხებზე, როგორიც არის გრიპი, რესპირაციული ინფექციები, პოლიომიელიტი, წითელა, წითურა, ჰეპატიტის რეფერალური ცენტრი, გენომის ცენტრი, ზოოენტომოლოგიური ლაბორატორიები და მისი მთავარი დანიშნულება სხვადასხვა დაავადებების და განსაკუთრებით საშიში ინფექციების ადრეულ ეტაპზე გამოვლენა და მათი პრევენცია. ლუგარის ლაბორატორიაში გახლავთ ქვეყანაში ერთადერთი რეპოზიტორიუმი, ანუ ასე ვთქვათ, მუზეუმი, მაგრამ ეს არ არის საგამოფენო მუზეუმი, ჩვენ ასე ვეძახით, სადაც ინახება ბოლო 70 წლის განმავლობაში ქვეყანაში აღმოჩენილი ყველაზე უფრო განსაკუთრებით საშიში შტამები, როგორც არის მაგალითად ჯილეხის, შავი ჭირის, ტულარემის, ბრუცელოზის, ყირიმ კონგოსი და ასე და შემდეგ, რომლებიც იწვევენ ადამიანებისთვის განსაკუთრებით საშიშ ინფექციებს და ამიტომ ამ რეპოზიტორიუმს აქვს ძალიან დიდი სამეცნიერო მნიშვნელობა, რადგან იქ შენახული შტამების ჩვენ გენომურ შემადგენლობას სწავლობს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესა თუ ის შტამი ქვეყანაში შემოტანილია თუ ადგილობრივი აღმოცენების, მაგალითად ახლა აი კორონავირუსული პანდემია ხო, მსოფლიოში ჩვენ უკვე შევისწავლეთ, ვთქვათ, კორონავირუსის შტამების გენომი რამოდენიმე ადამიანის და დაახლოებით გვაქვს ინფორმაცია, რომ ეს ამ ადამიანის მიერ შემოტანილი შტამი არის იმ შტამის ანალოგი, რომელიც იტალიაში ცირკულირებს, საფრანგეთში ცირკულირებს, იმიტომ რომ ეს ჩვენი გენომის რუქები იდება საერთო მსოფლიო გენომურ პლატფორმაზე და შეგიძლიათ შეადაროთ, ანუ ამით ჩვენ გლობალური სამყაროს ნაწილი ვართ და ლუგარის ლაბორატორია პირველ რიგში გახლავთ სამეცნიერო ძალიან მაღალი დონის ლაბორატორია, სადაც კვლევები მიმდინარეობს და ასევე პრაქტიკული მედიცინისთვის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. იქ არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის 3 აკრედიტირებული ლაბორატორია, ეს ნიშნავს, რომ ისინი ყველა სტანდარტს აკმაყოფილებენ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის, ეს არის გრიპი და რესპირაციული ვირუსები, ეს არის პოლიომიელიტი, სადაც ჩვენ ასევე ჩვენს მეზობელ ქვეყანას ვემსახურებით, ეს არის წითელა წითურას ლაბორატორია, ეს გახლავთ ჰეპატიტის ნაციონალური ცენტრი, სადაც სწორედ ბევრი კვლევები მიდის ჰეპატიტთან მიმართებაში და ერთ-ერთი მთავარი ასევე როგორც გითხარით გენომის ცენტრი, სადაც ჩვენ ვაკეთებთ სეკვენირებას როგორც ბაქტერიების და ვირუსების გენომისა, ისე ადამიანის გენომისა უკვე და აი მაგალითად ახლა კორონავირუსული ინფექციაზეც და ბევრი შესაძლებლობები აქვს. ამიტომ ვსარგებლობ ამ ეთერით და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას, ზოგადად ამერიკელ გადასახადების გადამხდელებს, ვინც აგროვებს ამერიკის საბიუჯეტო სახსრებს, რომ ეს საჩუქარი გაუკეთეს ქვეყანას და მოგხსენებათ ეს არის დიდი პროგრამის ნაწილი, რომელიც ქვეყანაში 2000
3 წლიდან ფუნქციონირებს დღემდე და ჩვენი თანამშრომლობა ამერიკის შეერთებული შტატების წამყვან ინსტიტუციებთან ამ თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ იქ ერთად მუშაობთ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან, ამერიკის ზიანის შემცირების სააგენტოსთან, ამერიკის საფრთხის შემცირების სააგენტოსთან, ამერიკის ვოლტერიდის ინსტიტუტთან, ამერიკის ნაციონალურ ინსტიტუტებთან და ასე და ასე შემდეგ, ასევე ბევრ უნივერსიტეტებთან, როგორც ამერიკის, ისე ევროპის სხვადასხვა ქვეყნების უნივერსიტეტების. ამას გრძელი ისტორია აქვს. ხშირად ახლა მე ვისმენ ტელევიზიებში სხვადასხვა მათ შორის პოლიტიკოსების გამონათქვამებს, რომლებიც სრულ სურათს თითქმის არავინ არ ხატავს. როდის მე თქვენ არხს დააინტერესებთ, შეგიძლიათ ჩემგან და პაატას განაიღოთ უფრო გრძელი ინტერვიუ და იქ ნახავთ აუცილებლად ისტორია უნდა დაიწეროს, რომ რეალური ისტორია ვიცოდეთ ჩვენ, როგორ შეიქმნა ეს ლაბორატორია და ზოგადად ეს პროგრამა როგორ შეიქმნა ქვეყანაში. ეს არის ჯერ კიდევ 80-იანი წლების შუანახევარში ორმა ცნობილმა სენატორმა, ლუგარმა და ნანმა, როცა საბჭოთა კავშირში მოგეხსენებათ, საბჭოთა კავშირი იყო საპირწონე, ხო, ამერიკის შეერთებული შტატების ბევრ საკითხში. აი პერესტროიკის პერიოდი გარდაქმნის რომ იმდინარეობდა საბჭოთა კავშირში. მათ წამოაყენეს იდეა, ისინი ბევრს მუშაობდნენ განიარაღების საკითხებზე და მათ წამოაყენეს იდეა, რომ სოფლიო განთავისუფლებულიყო ნუკლეარული, ქიმიური, ბიოლოგიური იარაღისგან. და შემდგომ ამ ინიციატივამ მიიღო ლუგარის და ნანის ინიციატივის სახელწოდება, რომელიც კონგრესში ინიცირებული იქნა 90-იან წლების დასაწყისში. და განსაკუთრებით იმ დროს, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა, საშიშროებას წარმოადგენდა, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში უპატრონოდ მიტოვებული ნარჩენები, ნუკლეარული, ვთქვათ, ბირთვული ნარჩენები, ქიმიური ნარჩენები და ასევე ბიოლოგიური სხვადასხვა პროდუქტები, რომელიც ტერორისტების ხელში შეიძლება გამხდარიყო სერიოზული იარაღი და ასეც მოხდა 2001 წელს 9/11-ის შემდეგ, თუ გახსოვთ, დაიგზავნა ერთ-ერთი ლაბორატორიიდან გაჟონილი ციმბირის წყლულის, ანტრაქსის წერილები ადამიანებთან მისამართებით და რამოდენიმე ადამიანი შეეწირა ამ მძიმე დაავადებას, რასაც ციმბირის წყლული ჰქვია. ამიტომაც 2001 წლის შემდეგ განსაკუთრებული გაინტენსიურდა ამერიკაში ეგრეთ წოდებული საფრთხის შემცირების პროგრამა, რომელიც პენტაგონის ქვეშ მუშაობდა. 1997 წელს საქართველომ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოაწერეს დიდ ხელშეკრულებას ხელი, რომელსაც აწერდა ერთის მხრივ პრეზიდენტი შევარდნაძე და მეორეს მხრივ პრეზიდენტი კლინტონი, რომელმაც საფუძველი დაუდო ამ ტიპის პროგრამების განვითარებას მთლიანად აღმოსავლეთ ევროპასა და ყოფილ საბჭოთა კავშირში და მათ შორის საქართველოშიც, რადგან ხელს ორი პრეზიდენტი აწერდა. ეს გახლავთ საფუძველი შემდგომ ამ დიდი პროგრამის, ქოლგა საფუძველი ამ დიდი პროგრამის განვითარებისა. ეს ხელშეკრულება ეხებოდა სწორედ აი ბიოლოგიური, ქიმიური, ბირთვული შეიარაღების გავრცელებლობას მსოფლიოში. და ეს როგორც გითხარით, ეს ხელშეკრულება გახლავთ 97 წლის ხელშეკრულება, ერთ-ერთი მთავარი ქოლგა ხელშეკრულება, რომელიც რატიფიცირებული რა თქმა უნდა საქართველოს პარლამენტის და ამერიკის სენატის კონგრესის მიერ. ამის შემდეგ დაიწყო მუშაობა სწორედ იმ საკითხზე, რომ საქართველოში დაწყებულიყო მუშაობა საფრთხის შემცირების დიდი სააგენტო შეიქმნა ამ დიდი ინიციატივის, ნანის და ლუგარის ინიციატივის ფარგლებში ამერიკის თავდაცვის სამინისტროში, პენტაგონში. და ამ საფრთხის შემცირების სააგენტოს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი გახლდათ ძალიან საინტერესო ადამიანი და მე საქართველოს დიდი მეგობარი ენდი ვებერი, რომელიც მე გახდა ამერიკის თავდაცვის მინისტრის თანაშემწე, ანუ მოადგილე ობამას მთავრობაში. და ეს ამ ადამიანის პირადი დამსახურება არის ძალიან დიდი, რომ შეიქმნა ქვეყანაში ეს ლაბორატორიული ზედამხედველობის სისტემა და აშენდა ლუგარის ლაბორატორია. მოგეხსენებათ პერსონებს და პიროვნებებს ხანდახან ისტორიაში აქვთ ხოლმე გარკვეული და ხშირად გადამწყვეტი როლი. ეს ადამიანი
იყო და არის და რჩება საქართველოს დიდ მეგობრად და მაშინ ის იყო ერთ-ერთი მაღალჩინოსანი პენტაგონის და მე მაშინ სამინისტროში მუშაობდი მაღალ თანამდებობაზე და ის პატაიმნაძემ მოიყვანა ჩემთან მახსოვს იდეით რომ საქართველოს შეეძლო ამ პროგრამის მიღება და საქართველოს სხვა პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებთან ერთად ყაზახეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი, უკრაინა შეიძლებოდა გამხდარიყო თქვათ რეციპიენტი ამ პროგრამისა. მათ შორის რუსეთიც, სხვათა შორის და შესთავაზეს რუსეთსაც მსგავსი მხარდაჭერა. მაშინ იმ დიდ მასშტაბებზე არ იყო საუბარი, რაზეც თქვათ ახლა მე ეს პროგრამა განვითარდა. ამაში ამერიკის ამ პროგრამაში ზოგადად ამერიკის ინვესტიცია 300-350 მილიონი დოლარის ფარგლებში ფასდება და ეს არ არის მარტო ინფრასტრუქტურა, ეს არის ადამიანური რესურსები, კვლევები, მეცნიერება და ასე და ასე შემდეგ. თავიდან საუბარი იყო რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრის თავარ შენობაში ეზოში აი ეს ასათიანის ქუჩაზე და ჩვენი შენობა იყო ადრე რომ იქ უნდა აშენებულიყო მესამე ბიოსაფრთხოების მესამე დონის ლაბორატორია. ანუ სადღაც 30 მილიონზე იყო მაშინ საუბარი. ეს არის 2001 წელი თუ 2000 აღარ მახსოვს მე მაშინ. მინისტრის პირველი მოადგილე ვიყავი და პაატა და მე ენდისთან ერთად ვიხილავდით ამ საკითხებს. მე შემდგომ ჩავაყენე საქმის კურსში რა თქმა უნდა მაშინდელი მინისტრი ბატონი ავთო ჯორბენაძე ამასთან დაკავშირებით. შემდეგ სულ მალე ბატონი ავთო გახდა სახელმწიფო მინისტრი, მე გავხდი მინისტრი ჯანდაცვის და დავიწყეთ ამ საკითხზე ინტენსიური მუშაობა, რომ საქართველოს ეს სჭირდება აუცილებლად. და მახსოვს ენდი ვებერი ხშირად ჩამოდიოდა ქვეყანაში, ვიხილავდით დეტალებს და მივიდა იქამდე, რომ რა თქმა უნდა ეს რადგან პენტაგონის ქოლგის ქვეშ მიდიოდა ეს დიდი პროგრამა, საფრთხის შემცირების პროგრამა. 2002-ში მაშინდელმა თავდაცვის მინისტრმა დავით თევზაძემ და ამერიკის თავდაცვის მინისტრმა მოაწერეს უკვე მეორე ხელშეკრულებას უკვე უშუალოდ ამ პროგრამის ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური ჩართულობის პროგრამის დაწყებისა საქართველოში. და როგორც გითხარით, დაახლოებით იქ თანხა აღარ მახსოვს იყო თუ არა განსაზღვრული, მაგრამ დაახლოებით ამ ფარგლებში იყო. მე ძალიან აქტიურად იმუშავა ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, მინდა რომ მადლობა უთხრა ბატონ ირაკლი მენაღარიშვილს, მაშინდელ საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელმაც დიდი როლი ითამაშა, რომ პროგრამა სწრაფად მომხდარიყო მისი რატიფიცირება პარლამენტში, იმ დროინდელ პარლამენტის თავმჯდომარეს. ასევე ძალიან დიდი როლი ითამაშეს იმ პერიოდში მოლაპარაკებებში მაშინდელმა ელჩმა ჩვენმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხონებულმა ლევან მიქელაძემ, ასევე ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ პროგრამის ასევე წარმატებით დაწყების ინიცირებაში მაშინდელმა ჩვენმა ელჩმა გაეროში, ასევე აწ უკვე გარდაცვლილმა ცხონებულმა რევაზ ადამიანს და ბევრმა ადამიანებმა გამიგეთ. და რა თქმა უნდა ძალიან დიდი იყო თვითონ დაავადებათა კონტროლის ცენტრის და მაშინდელი დირექტორის ბატონი პაატა იმნაძის რომელიც როლიდან არც თუ მცირე ალბათ ჩემიც რომელიც აქტიურად ვიყავი ამ მოიმაში ჩართული და 2002 წელს ხელი მოეწერა ამ დიდ ხელშეკრულებას რომელმაც საფუძველი დაუდო უკვე 2003-დან ამაში ბევრს ეშლება გამიგეთ ამბობენ რომ ეს ყველაფერი მერეაში კი აშენდა დაიწყო მშენებლობა 2004-ის თუ არ ვცდები შემოდგომაზე, მაგრამ ყველა საფუძველი ამის მომზადდა ამ წლებში, რასაც გეუბნებით 97-დან 2003 წლის ჩათვლით. მე ახლა შეიძლება ვიღაც ადამიანები გამომრჩეს და ბოდიშს მოუხდი მათ, ვისაც ვერ ვასახელებ ახლა, მაგრამ დავასახელე ის საკვანძო პიროვნებები, ვისაც სერიოზული როლი მიუძღვით ამ პროგრამის ქვეყანაში, ასე ვთქვათ, გაშვებაში. მე 2004 წელს ეს უკვე შეირჩა ადგილი, სადაც ახლა ლუგარის ცენტრია და დაიწყო გაიჭრა პირველი ბარი, მაშინ სენატორი ლუგარი იყო საქართველოში ჩამოსული და დაიწყო მისი მშენებლობა და მიმდინარეობდა დაახლოებით 6 წელიწადი ამ ის მშენებლობა ცენტრის, ლუგარის ცენტრის მშენებლობა. თავი დაერქვა ეს ლუგარის ცენტრის სწორედ ბატონი ლუგარის საპატივცემულოდ და 2011-ში, 2010-ში დასრულდა და 2011-ში ის გაიხსნა, ოფიციალურად. მაგრამ სამწუხაროდ 2013-მდე ვერ მოხერხდა ლუგარის ცენტრის
ამუშავება, იმიტომ რომ ლუგარის ცენტრი თავიდან განსაზღვრული იყო დაავადებათა კონტროლის ცენტრისთვის, მერე ის წაართვეს დაავადებათა კონტროლის ცენტრს, გადაიტანეს ქვის დაქვემდებარებაში, აღარ ვასახელებ ახლა ვინ, როგორ, რანაირად ამას და გაიხსნა 2011-ში, მაგრამ ის ვერ ამუშავდა, იმიტომ რომ ის ხალხი, ვისაც ეს უნდა აემუშავებია, ძირითადად დასაქმებული იყო დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში. და ვერ მოხერხდა მისი ამუშავება. და 2013-ში უკვე გაზაფხულზე ბატონმა დავით სერგეენკომ, როცა მე დავინიშნე ამ ცენტრის დირექტორად, ერთ-ერთ პირველ ამოცანად, მახსოვს ორი დიდი ამოცანა დააყენეს ჩემს წინაშე, ერთი იყო თამბაქოსთან ბრძოლის გაძლიერება ქვეყანაში, ეს იყო მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ბატონი ბიძინა ივანიშვილის პირადი დავალება და მეორე გახლდათ სწორედ რომ ლუგარის ცენტრის საკითხი უნდა გადაწყვეტილიყო, იმიტომ რომ სერიოზული თანხები იხარჯებოდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ამ ლუგარის ცენტრის შენახვა ძალიან ძვირი სიამოვნებაა და იმ 22 ლაბორატორიის რაც არსებობდა ქვეყნის მასშტაბით. და ამას ყველაფერს იხდიდა ამერიკის შეერთებული შტატები და თქვენს მათ რომ ჩვენ უნდა ეს გადავიხადოთ 2015 წლამდე და შემდგომ ეს თქვენ უნდა ლუგარის ცენტრი არ მუშაობდა ამ დროს. ხოლო ერთ-ერთ მთავარ ამოცანად დაისახა თუ რა უნდა კეთებულიყო და მეც წარვადგინე რამოდენიმე ვერსია ლუგარის ცენტრის შემდგომი განვითარებასთან დაკავშირებით და ერთ-ერთი მთავარი იყო რომ უნდა ლუგარის ცენტრი დაბრუნებოდა თავის პირვანდელ ასე ვთქვათ ინსტიტუციას რომელიც არის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და დავდეთ ეს პროგრამა მისი ვთქვათ განვითარების და მიიღო მთავრობამ გადაწყვეტილება მაისში 2013 წლის მაისში რომ ლუგარის ცენტრი ისევ დაუბრუნდა გადმოეცა დაავადებათა კონტროლის ცენტრს, როგორც მისი ლაბორატორიული ნაწილი და ოღონდ ის უნდა ყოფილიყო არა მარტო დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ესეც არის, იმიტომ რომ ქვეყანაში ერთადერთია BSL-3-ის ლაბორატორია, ანუ ბიოუსაფრთხოების მესამე დონის ლაბორატორია. იქ შეეძლოთ ემუშავა ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს თუ მათ განსაკუთრებით საშიში პათოგენები აქვს. ბაქტერიოფაგს თუ მას განსაკუთრებით საშიში პათოგენები აქვს და სჭირდება ამ ტიპის ლაბორატორიაში თქვა ბიოუსაფრთხოების მესამე დონის ან ნებისმიერ უნივერსიტეტს, ვისაც ექნებოდა პროექტები BSL-3-ის მოთხოვნით. და ეს ასეც არის დღეს. ანუ ეს არის საერთო ქვეყნის ლაბორატორია, სადაც ყველა შეუძლია თავისი ექსპერიმენტებით ცდები ჩაატაროს ან კვლევები აწარმოოს თუ ბიოუსაფრთხოების მესამე დონისთვის. მათ უნდა გაიარონ შესაბამის ტრეინინგი, მერე ჩვენ გადავამზადეთ დაახლოებით თუ არ ვცდები ქვეყანაში ახლა დაახლოებით 40-45 ადამიანია, ვისაც ბიოუსაფრთხოების მესამე დონეში შეუძლია მუშაობა, იქ თავისი პირობებია და გადმოგვეცა ეს მაისში და უკვე აგვისტოში ლუგარის ცენტრი ამუშავდა. ანუ მთელი ჩვენი შტატი, ვინც იყვნენ მაშინ ასათიანზე და იქ ლაბორატორიებში, ჩვენს ლაბორატორიებში გადმოვიდა აქ და ლუგარის ცენტრი გაიშვა და დაიწყო ფუნქციონირება და დაიწყო თანდათან აკრიფა ძალები, თანდათან უფრო განვითარდა, გაფართოვდა მისი ვთქვათ მუშაობის არეალი, სამეცნიერო კვლევები, პრაქტიკული კვლევები, მერე დაიწყო იცით ეს დიდი ჰეპატიტის პროგრამა, სადაც ლუგარს აქვს ძალიან სერიოზული სეგმენტი, მერე გვაქვს ეს კორონავირუსული ინფექცია, სადაც ასევე ლუგარს აქვს თავისი ძალიან სერიოზული დანიშნულება და კიდევ ბევრი, რომელსაც არ ვასახელებ, პირველი აღმოჩენები გაკეთდა მსოფლიოში ლუგარში, ვთქვათ, პირველად აღმოჩნდა ახალი ტიპის ვირუსი, რომელიც ჩვენ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ერთად გავშიფრეთ პირველი, შემდეგ მეორე და მესამე უკვე ლუგარში მოხდა, ასევე მოხდა აღმოჩენები პირველად ქვეყანაში, რაც საქართველოში პირველად განვითარდა და ბევრია შეგიძლიათ ეს ჩვენს ვებგვერდზე და ასევე ჩვენს ბუკლეტებში და იმაში ჩვენს ეგრეთ წოდებულ ყოველწლიურ რიპორტებში ნახოთ. ანუ თავს ვამბობ და ვუყრი რომ ლუგარი ეს გახლავთ. ხო, ასევე ძალიან მსიამოვნებს იმის აღნიშვნა რომ გარდაცვალებამდე სამწუხაროდ სენატორი ლუგარი 2019-ში გარდაიცვალა და გარდაცვალებამდე დაახლოებით 1 წლით ადრე თუ 8 თვით ადრე მან მოგწერა წერილი რომ და ეს წერილი ინახება ჩვენთან რომ აი გავიგე რომ ჩემი სახელობის ცენტრი ძალიან წარმატებულად თურმე მუშაობს და მაინტერესებს დეტალებიო ჩემს სახელზე იყო ეს წერილი და მე რა თქმა უნდა ყველა მასალა ჩვენი დიდი იმითი განმარტებითი დიდი ბარათით რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, რანაირად ვაკეთებთ ამას ყველაფერს. გაუგზავნე სენატორ ლუგარს თავისი ყველა იმ მასალით, რასაც ჩვენ ვბეჭდავთ. რა თქმა უნდა, ჩვენი ოფიციალური არხებით, ჩვენი
საგარეო საქმეთა სამინისტროს საშუალებით და ძალიან ასევე გამოპასუხება დიდი მადლობის მივიღეთ, რომ აი თურმე ის რაც ჩვენ ამ მიმართულებას დაუდეთ საფუძველი ბევრ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც, რომ საქართველოში ეს პროექტი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია. ასევე მოგეხსენებათ ჩვენთან ხშირად ჩამოდიან ჩვენი ამერიკელი პარტნიორები, იქნება ეს საფრთხის შემცირების სააგენტოდან შარშან გსტუმრობდა ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორი ბატონი რობერტ რედფილდი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაღალჩინოსანი და მაღალი დონის მეცნიერი მსოფლიოში და მან ასევე დაათვალიერა ეს ლუგარის ცენტრი და რა თქმა უნდა გამოთქვა თავისი ძალიან დადებითი შეფასება და რომ ხარდაჭერა იმისა, რომ საქართველოს უნდა იყოს ესეთი რეგიონული ჰაბი ძალიან ბევრი მიმართულებით რეგიონში. გამომრჩა ასევე და მინდა გავიხსენო ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ ლუგარის გადმოცემის ისევ დაავადებათა კონტროლის ცენტრში დაბრუნების პროცესში და შემდგომ განვითარებაში მაშინდელ ელჩს ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოში ბატონ რიჩარდ ნორლანდს და მე მას მინდა პერსონალური მადლობა გადაუხადო, რატომ? იმიტომ რომ ნორლანდმა ითამაშა სერიოზული როლი, რომ ჩვენ დაგვიბრუნდა ლუგარი და ასევე რომ ლუგარის ეს პროგრამა ამერიკის ბიოლოგიური ჩართულობის პროგრამა 2015-ში უნდა დასრულებულიყო და შემდეგ ნორლანდის შუამდგომლობით და ისევ ენდი ვებერის გადაწყვეტილებით და ენდი ვებერი უკვე გახლდათ ამერიკის თავდაცვის მინისტრის მოადგილე იმ დროს გადაწყვეტა რომ ჩვენ კიდევ 2 წლით გაგვიხანგრძლივეს 2017-ის ბოლომდე 2018-მდე დახმარების პროგრამა და დღეს 2018-დან უკვე ლუგარის მთლიანი თქვათ ასე ვთქვათ ფუნქციონირების ხარჯები საქართველოს მთავრობის ბიუჯეტიდან გამოყოფილი სახსრებით ხდება. ეს არის მოკლე ისტორია, ცოტა გამიგრძელდა, რაც გინდათ ამოჭერით. მოკლე ისტორია ლუგართან დაკავშირებით. ამიტომ ადამიანები, ვინც გამოდიან და ხშირად საუბრობენ ამაზე, იქ არის ზოგიერთი სწორი, ზოგიერთი არასწორი, ზოგიერთი დამახინჯება ფაქტების, რომ თითქოს ყველაფერი აშენდა და გაკეთდა რაღაცა პერიოდში. არა, სინამდვილეში როგორც გითხარით, ეს ყველაფერი დაიწყო 97 წელს, შემდეგ 99, 2000 წლები, 2001, 2, 3 და მე რა თქმა უნდა თვითონ კონსტრუქცია და მშენებლობა მართალია 2004-ში დაიწყო. ეს მითები მხოლოდ ერთი ქვეყნიდან მოდის. თუ დამისახელებთ კიდე მეორე ქვეყანას, რომელიც ამ მითებს ავრცელებს, კი ბატონო, მაშინ ამ საკითხს სერიოზულად განვიხილავ, მაგრამ ეს მითები მოდის ერთი ქვეყნიდან მხოლოდ, რომელიც არის ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი, დიდი ქვეყანა. ამ მითებს აქვს ორი საფუძველი. ერთი გახლავთ სუფთა პოლიტიკური, რომ რატო ეხმარება ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს და რატო გახდა ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ნომერ პირველი პარტნიორი და რატო ვისწრაფით ჩვენ დასავლეთის ვექტორი, რატო გვაქვს აღებული. ერთი გახლავთ ეს და ამიტომ მოდის ეს მითები, რომ იქ ჩვენ ამერიკელებთან ერთად ვამზადებთ რაღაცას და მე ასე შემდეგ, რომელიც ყველაფერი ტყუილია. შარშანწინ იყო აქ დიდი შეფასებითი მისია გაეროსი, თუ არ ვცდები 17 ქვეყნის 23 წარმომადგენელი გახლდათ, რომლებმაც ყველა კუთხე კუნჭული მოიარეს აქ და ვერ ნახეს ვერსად, რომ ჩვენ აქ ბიოლოგიურ ან სხვა იარაღზე ვმუშაობთ. არის ეს სამეცნიერო ლაბორატორია მაღალი დონის, სადაც ჩვენ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის მეცნიერულ საკითხებზე ვმუშაობთ. და მეორე საფუძველი გახლავთ სუფთა, ასე ვთქვათ, თეთრ შურს არ ვიტყოდი ამაზე. შური იმისა, რომ რატომ აქვს საქართველოს დღეს ეს. და მაგალითს მოგიყვანთ ამისას, რომ მაგალითად ჩვენთან არის ძალიან ძლიერი გრიპის და რესპირაციული ვირუსების ლაბორატორია. აი ახლა ამ კორონავირუსი ჩვენ ერთ-ერთ პირველმა დავიწყეთ მუშაობა. გარკვეულ სივრცეში ამ საკითხებზე. მას ხელმძღვანელობს ქალბატონი ანი მაჩაბლიშვილი, ძალიან მაღალი დონის მეცნიერი და ძალიან კარგი ქალბატონი. ადრე გრიპზე თუ რამე ხდებოდა, ჩვენ უნდა დასაზუსტებლად ნიმუში გაგვეგზავნა მაშინდელ ლენინგრადში, ახლანდელ სანქტ-პეტერბურგში არის დიდი გრიპის ინსტიტუტი. სერიოზული ინსტიტუტია, რუსებს აქვთ გრიპის სერიოზული ინსტიტუტი. იქ უნდა გაგვეგზავნა. მაგრამ დღეს რაც იქ კეთდება გრიპთან, იქნება ეს ფრინველის, ღორის, რასაც ეძახით, ან სხვა გრიპი, ხო, H3, H1 და სულ ერთია.
ჩვენ აქ ვსვავთ ძალიან კარგად. თუ რამეში ოდნავ ეჭიშო გვეპარა გადამოწმება არის ევროპისთვის არის ერთი რეფერალური ლაბორატორია ლონდონში და არა პეტერბურგში, არამედ ლონდონში იგზავნება მაშინეს იშვიათად. ეს აღიზიანებს ზოგიერთს. იგივე თქვათ პოლიომიელიტზე, ხო? პოლიომიელიტი დიდი ხანია ჩვენთან არ არის. უკვე ბოლო შემთხვევაში 91 წელს იყო. ჩვენ ოფიციალურად 2002-დან ვარ პოლიო ფრი ქვეყანა. თავისუფალი პოლიოსგან. ჩვენ ასევე ერთ-ერთ ჩვენს მეზობელ ქვეყანას ვემსახურებით, მაგრამ ანუ ეგრეთ წოდებული ზედამხედველობა გვაქვს, რომ არ გამოგვეპაროს, თქვათ, რამე. და თუ რამე საეჭვია ხოლმე ჩამდინარე წყლებში ან სხვა პოლიოსთან მიმართებაში. ადრე ეს იგზავნებოდა მოსკოვში არის დიდი პოლიომიელიტის ინსტიტუტი. ეხლა იქ აღარ იგზავნება ჩვენთვის ამ შემთხვევაში რეფერალი არის ჰელსინკი და იგზავნება ფინეთში. იგივეა თქვათ წითელ აწითურაზე, რომელიც ასევე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის აკრედიტირებული ლაბორატორიაა და ჩვენთვის რეფერალი არ არის რუსეთი, არის ლუქსემბურგი ამ შემთხვევაში. გამიგეთ? ეს იწვევს რა თქმა უნდა გაღიზიანებას. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ თანდათან ვცილდებით რუსეთის ორბიტას, ანუ ეს პოლიტიკური მდგენელია უკვე და გადავდივართ სხვა ორბიტაზე, რაც ჩვენ გვინდა ძალიან, ხო? ჩვენი მთავარი პოლიტიკური მიზანი არის, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი და ვიყოთ ვთქვათ ინტეგრირებული დასავლეთ და მთლიანად ევროპაში, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, ყველა ეს მითი, რასაც თქვენ ამბობთ, მოდის ერთი დიდი ქვეყნიდან და ამ დიდ ქვეყანას აქვს კიდე აქ ჩვენთან რომელ კოლონას ეძახიან, მე-5 თუ მე-6 არა. იმათ წარმომადგენლები არიან და ისინი აყვებიან ხოლმე ხანდახან თუ ხშირად ამას და ნუ მე არის ჩვენი და ზოგიერთი თქვათ ასე ვთქვათ ქვეყანაზე და ეს ყველაც ცუდია გაბოროტებული იგივე ჩვენი თანამემამულეები რომლებიც ზოგი აქ არ ცხოვრობს, ზოგი სხვაგან ცხოვრობს და ნუ ესენი ამ მითებს თუ სხვა ქვეყანა რომელიმე ამ საკითხს დასვავს არა ეს დიდი ქვეყანა არა მაშინ შეიძლება რომ სერიოზულად ვიკამათოთ ამ საკითხს მოგახსენებათ ახლა ცოტა ხანდახან გადაჭარბება გვიყვარს ხოლმე ქართველებს რომ კორონას საწინააღმდეგო ასე ვთქვათ ფრონტი ეს არ არის მარტო ლუგარი ეს არის კორონას საწინააღმდეგო პასუხი ეს არის მულტისექტორული პასუხი აქ ყველა ქვეყნის ყველა უწყებაა ჩართული საზღვარი შემოსავლები საბაჟო პოლიცია საგარეო საქმეთა სამინისტრო ავიაცია სახმელეთო გადმოსასვლელები იქ მდგარი ეპიდემიოლოგები და რა თქმა უნდა ნუ ჯანდაცვის სამინისტრო ჯანდაცვის სფერო თავარი მამოძრავებელი ძალა ამისი საკოორდინაციო საბჭო როცა რომელიც არის პრემიერთან და იკრიბება თითქმის ყოველდღიურად იქ ყველა ეს წარმომადგენელი ბრძანდება და თავის თქვა წილპასუხისგებლობას ჩვენ ყველა ვითავისებთ ამ პასუხისგებლობას მაგრამ ნუ ლუგარის როლი გახლავთ ის რომ ჩვენ პირველივე ეტაპზე და ძალიან საკმაოდ ადრე ამ ვირუსის ისტორია არის სულ უკვე 3 თვის თითქმის ხო და ჩვენ უკვე თებერვლის დასაწყისში ქონდა საშუალება ჩვენი გერმანელი პარტნიორების შარიტეს და გერმანიის ბუნდესვერის მიკრობიოლოგიის ინსტიტუტის საშუალებით რომ ქონოდა საშუალება რომ მიგვეღო ეგრეთ წოდებული ეს პრაიმერები PCR რეაქციისთვის ჩვენთან ლუგარში ოქროს სტანდარტით კეთდება დღეს დაშვებული აღიარებული ოქროს სტანდარტი რაც გახლავთ PCR დიაგნოსტიკა ამ დაავადების და ჩვენთან ეს PCR დიაგნოსტიკა კარგად არის სხვა დაავადებებზე აწყობილი კერძოდ როგორც გითხარით რესპირაციული ვირუსების ლაბორატორია ერთ-ერთი უმძლავრესია რაც გვაქვს ჩვენთან მათ დიდი გამოცდილება ჰქონდათ და აქვთ გრიპზე და გრიპის მსგავს დაახლოებით სხვა კორონავირუსებს ჩვენ დაახლოებით 4 კორონავირუსს ვიკვლევთ რომელიც ეს კორონავირუსი არ არის და რომლებიც ტრიალებენ პერიოდულად ქვეყანაში რომლებიც სურდოს იწვევენ და რაღაც რესპირაციული სინდრომის ამიტომ ეს გამოცდილება არსებობდა და არ იყო რთული ახლა ჩვენ ამიტომ ჩვენ დავიწყებთ დღემდე უკვე 1350 თქვათ ადამიანია გამოკვლეული ამ ლაბორატორიაში დღეს ტექნოლოგიები ძალიან დაიხვეწა რა თქმა უნდა მე ჩვენ დაიწყო ეს ყველაფერი ლუგარში და ლუგარის ეს გოგონები არიან გმირები რომელიც 24 საათი მუშაობენ ეს 4 საათიანი რეაქცია ძალიან სკრუპულოზური ძალიან და რაც თავარია განსაკუთრებით ნერვიულობდი მე პირადად პირველი შემთხვევის გამოცხადებაზე 3ჯერ გადავადგმევია ამათ ეს რეაქცია რომ რამე შეცდომა არ გაგვპაროდა უნდა 100%-ით დარწმუნებული ყოფილიყავი რომ ეს ადამიანი პირველი დადებითი იყო
მე რა თქმა უნდა ეს უფრო უკვე რუტინულად არის ეს ყველაფერი არ არის დიდი პრობლემა უკვე ბევრ ლაბორატორია იგივე ჩვენი სამი ლაბორატორია ჩვენი ქუთაისის თვითონ ლუგარი ქუთაისი ბათუმი აკეთებს ამ რეაქციებს ახლა ну რა თქმა უნდა ინფექციურ სამწყობოს უმძლავრეს ლაბორატორია აქვს ისინი აკეთებენ რეაქტივები ჩვენ მივეცით ყველას ეს ტესტ სისტემები ახლა უკვე ერთ-ერთ კერძო ლაბორატორიას მივეცით და თანდათან ეს გეოგრაფიული არეალი ფართოვდება და ეს კარგია. ეხლა უკვე სწრაფი ტესტების გამოვიდა სხვადასხვა ქვეყნების იმას შეიძენს ქვეყანა და იძენს კიდევ სხვა სისხლზე დამყარებული ტესტების, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ და ოქროს სტანდარტია ეს არის ნაცხი, თქვა ცხვირხახიდან ან სასუნთქი გზებიდან აღებული და ეხლა ლუგარი ძირითადად გადამოწმებებს აკეთებს ხოლმე ეხლა არა ბევრი რეაქციას თვითონ ლუგარის შეძგმება მაგრამ ამავე დროს სხვა ლაბორატორიები რომლებიც იწყებენ იქ როცა დადებითია გადამოწმება ხდება ლუგარში ანუ გარკვეული რეფერალია ლუგარი სხვა ლაბორატორიების ამიტომ ლუგარის როლი თვითონ ამ პასუხში არის ძალიან სერიოზული რომ არ გამოგვეპაროს არც ერთი თქვა დადებითი შემთხვევა ყველა საეჭვო დადებითის აქ გადამოწმება ხდება და ნუ ლაბორატორიულ საკითხის ცენტრია, ანუ ღერძია ქვეყანაში დღეს ლაბორატორიული დიაგნოსტიკის. საბოლოო თქვა ვერდიქტი ადამიანს აქვს თუ არა ხდება ლუგარში. ამიტომ ნუ ლუგარის როლი რა თქმა უნდა, მაგრამ ხშირად გადაჭარბებულია და ეს როლის შეფასება. თუმცა იმ ადამიანებს ვინც იქ მუშაობენ ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნით.